ყველა ზალია ბატონო მე რა კინკლაძეზე გითხრათ ბრაზეც რომელ ტრანსფერზე წდება გული რომ ვერ გააკეთეთ რომ აი უნდა გაკეთებულიყო და ვერ გაკეთდა ნუ რასაგვირველია ხა დღევანდელი გადასახედიდან თუ ისე ვამ ჩემი პირდაპირ რომ ვთქვათ თუ რამე მტკენს გულს როცა ჩემ საფეხბურთო აი საქმიანობას ვიხსენებ ეს პირველ რიგში გინკლაძე ადამიანის ჩემი მიუხედავად იმისა რომ ჩემი ყველაზე ახლობელი ადამიანი ფეხბურთელებს შორის მინდა გითხრათ რომ საფეხბურთო ლაპარაკობთ მაგის ხსენებაც არ მინდა საერთოდ არც მინდა რომ იმიტომ რომ ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ტკივილი იმედგაცრუება ყველაზე დიდი იმედგაცრუება ფაქტიურად რაც გინკლაძე შეეძლო შეიძლება ითქვას რომ არავის არ შეეძლო და რატომ მოხდა და როგორ მოხდა რა ჩემთავსაც ვამტყუნებ დღევანდელი გადასახედიდან და თუ აბი მეც იმდენად ახალგაზრდა ვიყავი რომ რაღაც რაღაცეი მაშინ ესე იგი 30-31 წლის ასაკში და საქართველოს თელი საქართველოს კუპონებზე ცხოვრობდა ფულ დოლარი ნანახი არ ქონდა და მე 2-3 მილიონი მქონდა უკვე გამომუშავებული ნუ რასაკვირველია ეს ფული ხმარდებოდა ფეხბურთელებსაც დინამოში მყოფ რა თქვა გეანე ამსაძე თქვა ისეთ ხელფასებს მიხდიდნენ რომ წასვლას აზრი არ ხონდა კალადურს ჩვენ ვინახავდით და თუ კი რამე საქართველოსში კეთდებოდა არა მარტო საფეხბურთო იმაში უკვე ჩვენ გაგვიჩნდა მის საშუალება და ყველაფერი ჩვენ გარშემოტრიალებდა და ისე მოხდა რომ ისევ კინკლაძეს თუ დაუბრუნდებით აი გული იმაზე მწყდება რომ აი რა სხვა რა შემოთავაზება იყო ხა როცა მეკითხებით იმ მომენტში ასაკვირელი ინგლისი ყველაზე სხვა ქვეყანაც იხვეწებოდა ყველა სხვა ქვეყანა იხვეწებოდა კინკლაძე მაგრამ ინგლისს რაც შეეხება ნუ ინგლისში ყველაზე მეტი ფული მაშინაც ინგლისში იყო და ინგლისში იყო ორი ვარიანტი სიტი და ტოტენჰემი და დღევანდელი გადასახედიდან როცა ვიხსენებ იმ მომენტისთვის ამ ჯობდა რომ თუ ავირჩევდი ტოტენჰემი რომ ამერჩია ეხლა ესე ჩანს იგივე თანხას იგი ხო განსხვავება არ იყო უბრალოდ ესენი უფრო ადრე მოვიდნენ რაღაცა ნუ აი ერთადერთი ეს შეცდომაგი არ არის დაშვებული უბრალოდ არ გაუმართლა არც გიორგის და არც ჩვენც რომ ამათ სიტყვა მქონდა მიცემული და გადაწყდა მისი სიტიში გაშვება და ჩემი შეცდომა ალბათ ის არის რომ იგი როცა ვიხსენე პირველი წრე თანხებიც მახსოვს მაშინ ყველაზე დიდი ხელფასი პირველი ჩასვლა ჩვეულებრივად თუ არ მეშლებ 5-7000 ფუნტი დაუნიშნეს კვირაში ეს ახლა დღევანდელი იმიდან ეს ისეთ თანხებს გეუნებით რომ მაშინ და შემდეგ ეს ერთი წელი ისე ითამაშა რომ ჩავდივარ ინგლისში სამწლიანი კონტრაქტი ქონდა და მთხოვეს რომ გადაგვიკეთეო 5-წლიანად უკვე ყველა გუნდს გიოაკერია იმაზე. ო, დავის მანჩესტერი, მია ლივერპულია. მომეცა იმის საშუალება, რომ ხელფასი შემეცვალა. ანუ ამ გაგზელებაში იქ ჩვენ რაღაცა ფულს დაგვიმატებდნენ კიდე დაგვიმატებდნენ თუ არა იმას დიდი მნიშვნელობა არ ქონდა. საშუალება გამიშთა იმისი, რომ ამ გაგზელებაში გიორგის და ეს იყო ჩემი ყველაზე დიდი ისა ის როგორ იმას ვქენი დღესაც ესე იგი და ის 5000 თუ 7000 მოვიკითხე ერთი მსოფლიოში ყველაზე მეც ვინ იღებს მეთქი და ნუ იქ მაგის გარკვევა ეხა მე შემეძლო და მახსოვს შირერი იღებდა 22000 და კანტონა და შირერი იყო ორი ყველაზე მაღალანაზღაურებადი ფეხბურთელი მსოფლიოში 23000 ფუნტი იმ პერიოდისთვის იყო დღევანდელი აი როგორც იძახიან 200-ზე რო გადაიყვანო. და კინკლაძის ხელფასი გადავაკეთე თუ არ ვცდები 22 თუ 23-ად რაც 5-დან 22-მდე. 22-მდე რო გადავაკეთე და იქ ქვემოთ რო ჩაყვა მაშინაც ამდენი ქონდა აი რო გავარდნენ რა იმის მერეც. კი თუ იქ შეიძლება მომატებულიც ქონდათ, იმიტომ ეხვეწებოდნენ რომ ეს ხელფასი რო გადავაკეთე და ეგ იყო და ეგ რო ჩავედი 5 კილოზე მეტი დამხტა. სათავეშორის რეჟიმს რო მე ხშირად ვამოწვევდი, ჩავდიოდი.
და ერთადერთი რო ჩავდიოდი მოყავდა თავი წესრიგში და წონას მოაწესრიგებდა ხოლმე ის რომ მაგის სიგარეტი მოეწია და ელია ესეთი მაგრამ მიაჩნდა რომ რახან მიდრეკელება ქონდა ხო თუმცა რა მნიშვნელობა რაც არ უნდა მიდრეკელება ქონოდა თავისთვის რომ მიექცია ყურადღება მაგას რა ესე იგი ყოველ ჩემ ჩასვლაზე როცა თავს მოაწესრიგებდა მე ესეთი თამაშები მაგ მაგის ნანახი რაც შემდეგ მარტო მესიზე მაგ ნანახი და მე დიარავის აი ესე დონეს იქიდა რომ წამოვიდოდი მე ხო ხوار შემეძლო 1000 სხვა მქონდა იქ რომ ის შემდეგ ჩემი დადა დის მეგობარიც ისე გავაკეთე რომ ჩვენთან ჩემთან იმდენად ახლოს იყო ოჯახის წევრივით იყო და ესენი დავასახლე იქ რომ ამისთვის მიეხედას მაგრამ ხო ყურადღება მე მაგრამ ვერაფერი აღარ უშველეთ ასე რომ კინკლაძეს ხსენება აღარ მინდა მინდა გითხრათ რომ ეს არის საქართველოს ფეხბურთის ყველაზე დიდი დანაკარგი იმედგაცრუება იმიტომ რომ ამდენად როცა ვლაპარაკობდა მაინც გვახსოვს და მაინც ვიძახით რომ ყველაზე ნიჭიერი და ყველაზე დიდი ფეხბურთელი კინკლაძე ყოდა ხომას ვიძახით რა იმ სეზონის მე თქვენ წარმოგიდგენიათ რა შეეძლო მაგას რომ სხვანაირად წარმართულიყო მაგის ისე